ჩვენი ინფორმაცია, ეს ინფორმაცია და იყო ლარი და 40 ვიცხებთ ეხლა როგორ ზაღებას რომ ჩვენ რეალური საკითხი დავაყენეთ, ის საკითხი რაშიც სიცრუე საერთოდ არ არის, ეს არის გადავადების საკითხი, დავალიანების, ელექტროენერგიის და გაზის და დასუფთავების, ეს საკითხი ხელეწირება ქალაქის მერიას და საკრებულოს 5 და 10 თვეთრიან შემცირებას ვერც ერთი პოლიტიკური ძალა საკრებულოში წარმოდგენილი და ვერც თუ გნებავთ არჩეული მერი ვერ მიახსოვს, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფოებრივი დონის განსაცხოვრის საკითხი და თბილისის მერი ამას ვერ გადაწყვეტს და უკვე ქალაქის ბიუჯეტი სამხელა უნდა იყოს მეტაქონდ არიჯა მაგალი მარჟა დიდი ეს მარჟა